Russia და Norway's წარმომადგენლები ბარენცის ზღვის საზღვარზე შეთანხმდნენ. ბარენცის ზღვაზე Russia და Norway-ის შორის საზღვარი 10 წლის განმავლობაში სადავო იყო. Russia's President Dmitry Medvedev Norway's Premier Minister Jens Stoltenberg შეხვდა და შეთანხმებას შედგა გლობალური დათბობის შედეგად ბარენცის ზღვაში ყინულიდნება, რაც ნავთობის მოპოვებას უშლისხელს. ნავთობის მოპოვების პრობლემა კი მთავარი მიზეზი იყო Russia და Norway-ის შორის არსებული 10 წლიანი უთანხმოებისა. Საზღვარი Russia და Norway-ის შორის საბჭოთა კავშირის შემდეგ 1991 წლიდან არსებობს. Ქვეყნის წარმომადგენლებმა უკვე დაიწყეს ბარენცის ზღვიდან მინერალების მოპოვება. Სხვაში მსოფლიოს ნავთობისა და გაზის მეოთხედი ნაწილის მოპოვება ხდება ბარენცის ზღვის ფსკერის საკუთარი იურისდიქციის ქვეშ. დაქვემდებარებას არა მარტო რუსეთი და ნორვეგია, არამედ ამერიკის შეერთებული შტატები, დანია და კანადაც ცდილობს. Israel's Premier Minister said that Palestinian autonomous leaders should not be able to arm up to attack the Israelis. He said that Jerusalem's status is a complex problem. America's შეერთებული შტატების განცხადებით იერუსალიმში ისრაელის პრემიერ მინისტრის ბენიამინ ნათანიაჰუსა და პალესტინის ავტონომიის ლიდერის მაჰმუდ აბასის პირდაპირი მოლაპარაკებების შედეგად გარკვეული წარმატებები იქნა მიღწეული. ახლო აღმოსავლეთში ამერიკის შეერთებული შტატების სპეციალური წარმომადგენლის ჯორჯ მიჩელის თქმით, ისრაელისა და პალესტინის ლიდერებმა ის ძირეული საკითხები განიხილეს, რომელიც ახლო აღმოსავლეთში სიტუაციის დარეგულირებას შეეხება. President Abbas and Prime Minister Netanyahu resumed. Abbasმა და ნათანიაჰუ ის ასიცოცხლო მნიშვნელობის საკითხები განიხილეს, რომელიც ისრაელისა და პალესტინის კონფლიქტში არსებობს. ისინი ცდილობენ ყველა არსებული პრობლემა განიხილონ, რომელიც მშვიდობის დამყარებას ხელს უშლის. ეს ყველაფერი კი იმისი მეცგვაძლევს, რომ მშვიდობის დამყარება შესაძლებელია. ისრაელისა და პალესტინის ლიდერების შეხვედრას ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანი ჰილარი კლინტონი ესწრებოდა. მოლაპარაკებები 2 საათს გაგრძელდა. კლინტონი დღეს იორდანიაში გაემგზავრება, სადაც ის ლიბანისა და სირიის ლიდერებს შეხვდება. I will say that the ორივე მხარე შეთანხმდა, რომ მოლაპარაკებების მომდევნო რაუნდის დასანიშნად ისინი ერთმანეთს ერთკვირაში შეხვდებიან. რაც შეეხება იორდანეს დასავლეთ სანაპიროზე ისრაელის მოსახლეობისთვის მშენებლობების საკითხს, არც ერთი მხარე თავის პოზიციებს არ ცვლის. იერუსალიმში ყოფნისას ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანი იერუსალიმის პრეზიდენტს შიმონ პერესს შეხვდა. ასემეთ დასახლებაში, რომელიც ისრაელმა დასავლეთ სანაპიროზე 1967 წლის შემდეგ ააშენა, 9.5 მილიონზე მეტი ებრაელი ცხოვრობს. საერთაშორისო სამართალი ამ დასახლებებს უკანონოდ მიიჩნევს. ამ პოზიციას თელ-ავივი არ იზიარებს. პალესტინის წარმომადგენლები მოლაპარაკებების დატოვებით იმ შემთხვევაში იმუქრებიან, თუ ისრაელი არ გააგრძელებს ნაწილობრივ მორატორიუმს, რომლის ვადაც 30 სექტემბერს იწურება. ამერიკელი დიპლომატების აზრით დათმობა, რომელზეც მაჰმუდ აბას შეუძლია წავიდეს, პალესტინის მხრიდან ისრაელის ევროპულ სახელმწიფოდ აღიარება და მომავალი პალესტინის სახელმწიფო საზღვრების განსაზღვრა, რაზეც პალესტინური მხარე არ თანხმდება. იერუსალიმის სტატუსი ახლო აღმოსავლეთის კონფლიქტის მოგვარებაში ერთ-ერთ ყველაზე ურთულეს საკითხად რჩება. ისრაელი იერუსალიმს თავის უკვდავდა განუყოფელ დედაქალაქად მიიჩნევს. პალესტინელებს კი არაბებით დასახლებული პალესტინის აღმოსავლეთის ნაწილის თავის დედაქალაქად გადაქცევას ურთ. სირთულეს ქმნის ისიც, რომ მოლაპარაკებებზე წარმოდგენილია პალესტინის მხოლოდ ნაწილი, კერძოდ მდინარე იორდანეს დასავლეთ სანაპიროს წარმომადგენელი, რომელსაც აბასი ხელმძღვანელობს. ღაზის სექტორს კი რადიკალური დაჯგუფება ჰამასი აკონტროლებს. ჰამასი ისრაელს არ აღიარებს და დისკუსიის წარმოებას არ აპირებს. Мексикаში ქვეყნის მთავარი დღესასწაული იზეიმეს ესპანეთისაგან გათავისუფლების 200 წლის თავის აღსანიშნად დედაქალაქში აღლუმი კონცერტები და სხვადასხვა ღონისძიება ჩატარდა. ხელისუფლებამ დღესასწაულისათვის 40 მილიონი დოლარი გამოყო დედაქალაქის ქუჩებში დაახლოებით 60,000 ადამიანი შეიკრიბა. ეროვნულ ტანსაცმელსა და სომბრანოებში გამოწყობილმა მექსიკელებმა მსვლელობა მოაწყეს და მთელი დღის განმავლობაში მღეროდნენ და ცეკვავდნენ. 25,000 ადამიანი დედაქალაქის მთავარ მოედანზე შეიკრიბა, სადაც ქვეყნის პრეზიდენტმა ფელიპე კალდერონმა ტრადიციული გრიტო წარმოთქვა, რაც დამოუკიდებლობის შეძახილს ნიშნავს. საზეიმო დღესასწაულს 17 სახელმწიფოს წარმომადგენელით დაესწრო. საღამო ეროვნული ორკესტრის კონცერტით დასრულდა მექსიკის დამოუკიდებლობის დღე ნიუ-იორკში აღინიშნა. ემპაია სტეიტ ბილდინგი მთელი ღამის განმავლობაში მექსიკის ეროვნული დროშის ფერებით იყო განათებული.
Argentinashik is student of his capital, Grizel de Bamatrasuke, Massable Blebicho, demonstrant of Buenos Aires, Scolops, Adomarles, Sastable, Plebis, Stonis, and the Samusha, Piro, Babis Gam, Jobes, Sitroven. The Decalogy student of his accent, it miss Erti Tuya, Mim Dinareops, Massable Belt Associates, Organizavit Kitrasuka, Pedagogue, President, Sasakles, and Sheikh Ribn, and the Sastable Piro, Babis Gam, Jobes, Moitroves. But it meets Colabis infrastructure, Tanamedrobe, Standard Debs, Vera Gamaro Pilips, Kurmis, Canatrebis Ministry, Capital Student Debs, Ramden Germeshta, the Matrizis. Australia is the first time in Australia to be able to get the electricity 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 to Kushinguyan Ramit, champion Taligish Kupuri, at a Pispir Velit, Uridas Rudagatagabili Sami Kula, Titmis Vela Grand Mamoipova. Champion Taligish Kupuri, at a Pispir Velimat Chevi, Kushinguyan Ramit Dasruda, Sukhandel Tamashep, Shikamakotili, Sensatiarda Pixirebula, Rusetti Sahako Gundma Kaswaze, Marcel Smongo, Januana in the Satadari Gotas Kamzeiro, Chelsea Dadas Turaro Migier 30 Pavoritia, Britannelev Maslovak Ethan Yoli Sami Kula Zamoires, Kushin Roma Elebis Mizani Ashkarat Germani, then Kulis Zamorebairo, Tisko Sakosatski, Lenamastan Magram Germanelev Mahasiati Gamu Avlines, the Germuler Mashem de Kikoze Maires Romaskari, Amjgupis Meore. Ciclusma strapiori golis harze bazelita amarca. Favorit of Matama Jereblad Moigus Oelazer Tuli Jejkupitz. Real Magamar Jovisk and Nabiji Piroelivet Aim Shigadatka. Milan Makio Seri Moguiane Bitgateha. Italiel Comagebsk Makopilebisaba Binam Dula Dakt. Ibrahimovici Virpasishena Zenia. Arsenali favorit at the Omichneuli Bragastan Dap Irispirebashi. Agramaset Yangarishit Gamar Jobas Znelat Tuivara Udeb Davime. Imis Gatualistinevich Tugavisene Progor Gamotisha Bragam Sevilla. Champion Taligi Sakualipicazio Etabze. Kaharebuli var shedegit, chven magali donis pegburtelebi qvos da kark pegburts vtamashobt. Miuxedavad amisa mains gaqvirvebuli var shedegit. Gaimarjva Shakhtiormat, Donetskelebistvis Darios Runas mier shesrulebuli sajarimo, sami kulis momtani aghmochnda.